TBC Bankma Uzbekeshi Cinasdari Sabanko licenzia miigo. Rats gadamtsqvedits in gadatgmuli nabijia Uzbekeshi uakhloes momavalshi Sabanko operatsiebis ganxortsielebis mimartulebit. Sabanko licenziis mopoveba ori etapisgan shedgeba. Kerzot prelicenziis miigebis shemdeg TBC-m konkretuli teknikuri motkhovnebi da standardebi unda daagmaqopilos. Ris shemdegas mokhteba sabolo licenziis gatsema. TBC Bankis zarmomadgenlebis tkmit mati strategiaa Uzbekeshi tanamedrove sabanko ekosistemebis ganvitareba, rogorc satsalo ise Micro, Cire da Sasholo business abyss. Tower accent it's Prulier Hebis Gerzot, Egrets of the Bully Neo Bank is Ganutare Bazega Ketteba, Asanish Tavierum, Uzbekatis, Utta Summit Millioniani Bazari Sakmod Mimzi to Elidam Sardia. Cheba Garba, the technical Samusho, Bita Technical Motonevi, Romansat Banki, and the Bank of Dagma Opilabus, or Daitskos Active Risabanko Operatsev Uzbekich. Tumsa Gandin, Arakina, or Chenda Hlo, Titzel, Guam Tamazo Mushop, the very technical Samusho, Tingwax Agreb. Koniaro ეს საკმაოდ დაჩქარდება და საკმაოდ მალე შევძლებთ ამ ოპერაციების წარმოებას. Ეს არის ძალიან მიმზიდველი ქვეყანა, რომელიც არის ცენტრალურ აზიაში ყველაზე დიდი ქვეყანა, 33 მილიონიანი მოსახლეობით, ძალიან მზარდი როგორც მოსახლეობით, ისე ეკონომიკის პარამეტრებით და რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორი მიმართულებით, გასწორ მიმართულებაზე, ასე ვთქვათ, რეფორმების გატარების კუთხით, ბოლო განსაკუთრებით ბოლო ორი წელი არის ძალიან ბევრ სიახლეს ხედავთ. Amjama TBC Uzbekeshi ეროვნული ბანკისგან საბოლოო ლიცენზიის მიღებას ელოდება. ხოლო 2020 წლის ზაფხულში დაიწყება საბანკო ოპერაციები. ამავდროულად TBC აქტიურად მუშაობს გადახდების სისტემის განვითარებაზე უზბეკეთში ახლად შეძენილი შვილობილი კომპანიის PayMe-ის მეშვეობით, რომელიც წამყვანი კომპანია გადახდების მხრივ. Sharshan ჩვენ დავიწყეთ უკვე აქტიური ოპერაციების წარმოება. Შევისყიდეთ PayMe, რომელიც არის ჩვენ ვეძახით payment platformas, payment ecosystemas, რომელიც არის ერთ-ერთი საუკეთესო რეგიონში და უკვე 1.8 მილიონი კლიენტი ყავს PayMe-ის რეგისტრირებული. Ამასთან დეკემბერში დავიწყეთ უკვე consumer finance, რასაც ვეძახით ასეთი ოპერაციების წარმოება Vendus მეშვეობით და წელს კიდე გვინდა ticket uz-ზე მსახურების გაშვება. Თუმცა ეს არის ყველაფერი ჩვენი ერთიანი ციფრული სტრატეგიის ქვეშ და რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი როლი უჭირავს ბანკს, რომლის პრელიცენზიაც მივიღეთ.